ახლა ჩვენთან გამოდის მეიჯერელ საქართველოს ადამიანური რესურსების მართვის განყოფილების ხელმძღვანელი თემა რომანოვა. მივესალმოთ თეას. და თეას მინდა სანამ დაიწყებს კითხო თეა, ვენდოთ თუ არ ვენდოთ ფორმულებს? ფორმულებს აუცილებლად ვენდოთ პატა. აუცილებლად ვენდოთ. აბა ნახოთ რომელ ფორმულებს ვენდოთ. მადლობა. მადლობა მაიას, გადმომცა ექსპერიმენტის ესტაფეტა. და მეცხელავ, მეგობრებო, და ერთი თხოვნა მაქვს თქვენთან. გამომყვებით? მინდა რომ წარმოიდგინოთ, რომ არის 2027 წლის ივლისი და მუშაობთ თქვენი ოცნების კომპანიაში, ხო? ეს შეიძლება იყოს ის კომპანია, სადაც ეხლა ხართ. შეიძლება იყოს სხვა კომპანია. ან შეიძლება ამ 5 წლის განმავლობაში დაიწყეთ თქვენი ბიზნესი. წარმოიდგინეთ? კარგად წარმოიდგინეთ. გაისაუბრეთ თქვენს თანამშრომლებს. კი, აბანა. გაიარეთ დერეფნებში, ძალიან გთხოვთ. ერთი განსხვავება, ერთი მკვეთრი განსხვავება იმ კომპანიისგან, სადაც ხართ დღეს. ოკეი? და ერთი ნაბიჯი, რომელიც შეგიძლიათ განახორციელოთ დღეს. რომელიც დაგეხმარებათ და დაგაახლოვებთ იმ ოცნების კომპანიასთან. ნიუნცა გადავიდა უკვე იმ კომპანიაში. მადლობა, მეგობრებო. და გთხოვთ ახლა გვერდზე მჯდომს. შეპირდეთ. უთხრათ, რომ აუცილებლად დღეს გადადგავთ ამ ერთ ნაბიჯს. თუ გამომყევით, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა. ხომ არ გეცნობათ ეს პოსტერი? ხომ არ გინახავთ? ესენი არიან მეიჯერელის გმირები, რომლებსაც ყოველდღე ხვდები სამსახურში. შეიძლება თვითონ ოფისში, ან შეიძლება ეს ონლაინ სივრცეში. პირველი არის კაცუნა, არის მორისი. მორისის ჰობია ადამიანებზე ზრუნვა. და მისი თანამდებობა მეიჯერელში არის გერმანულენოვანი კლიენტთა მომსახურების წარმომადგენელი. შევუკვეთე ტელევიზორი, ჩამოვიდა უთო. ვურეკავ მორისს. ვერ შევდივარ ჩემ აკაუნტში. ვურეკავ მორისს. ეს ბებო ვერ უკვეთავს რაღაც საჭირო ნივთს. ურეკავს მორისს. მეორე კაცუნა, აი ყურსასმენებით, არის გაგა. გაგას უყვარს მუსიკის წერა. ესენი არიან ჩვენ თანამშრომლები, რეალური გმირები. უყვარს მუსიკის წერა და არის აბსოლუტური IT ტექნოლოგიების ფრიკი. და ჩვენთან სწორედ ამ საქმით არის დაკავებული, არის ტექნიკური მხარდაჭერის აგენტი. კომპიუტერი გამიფუჭდა, ვურეკავ გაგას. ID დავკარგე. გაგა. მოკეთ ყველაფერზე გაგა. და კიდევ ერთი თანამშრომელი ყავს, მერიკო. მერიკო არის ძალიან მხიარული და უყვარს ფისოები. და მის მაგიდაზე, ნუ ჩემი აზრით, ბევრი უსარგებლო ნივთია, მაგრამ მერიკო ამბობს, რომ ეს აუცილებლად სასარგებლოა და საჭიროა. მერიკოს მოვალეობა მეიჯერელში, რომ ძალიან დიდი ყურადღებით და მოთმინებით დააკვირდეს იმ კონტენტს, რომელიც ვრცელდება სოციალური მედიის საშუალებით. ანუ ეს ჩვენი განუყრელი მეგობარი, სოციალური მედია, ჩვენი შვილების განუყრელი მეგობარი. მერიკო უყურებს კონტენტს, რომელიც იტვირთება და ნახულობს, ხომ არ არის ძალადობა. მერიკო ნახულობს, ხომ არ არის 18 პლუს კონტენტი, რომელიც არ უნდა ნახოს მომხმარებელმა ან ჩვენმა შვილებმა.
და ახდენს ამაზე რეაგირებას, ბლოკავს, შლის, აესკალირებს და ასე შემდეგ. მოკლედ ამით ვართ დაკავებულები, მეგობრებო. 2016 წელია, დეკემბერი, გვაქვს პირველი ოფისის გახსნა თბილისში. მოვიწვიეთ მთავრობის წარმომადგენლები, ჩამოვიდა მენეჯმენტი გერმანიიდან და ჩვენმა მენეჯერმა განაცხადა ამაყად, რომ გვაქვს ძალიან ისეთი გრძელვადიანი შორსმიმავალი გეგმები, 3-4 წელიწადში შევქმნით 400-მდე სამუშაო ადგილს. ეს იყო ძალიან ხმამაღალი განაცხადი იმ ეტაპზე. დღეს აქ ვართ, ვართ სამ ქალაქში. და გვყავს 9 გლობალური კლიენტი. სამწუხაროდ სახელებს ვერ ვამბობ, გვაქვს გაუთქმელობის ხელშეკრულება დადებული, მაგრამ ეს არის ეგრეთ წოდებული Fortune 500, ესენი არიან ჩვენი დამკვეთები. ჩვენი თანამშრომლები საქართველოში 9 ენაზე აწვდიან სერვისებს აი ამ 9 კომპანიას. და დღეს, გუშინდელი დღის მონაცემით, 2909 თანამშრომელი არის დასაქმებული. კი ბატონო. ამ 5 წლის განმავლობაში ქონდა რამოდენიმე ტრანსფორმაციული ეტაპი განვითარების. ერთი იყო რებრენდინგი 2019 წელს. თავიდან რომ შემოვიდა, კომპანია იყო გერმანული და მე გაერთიანდა 2019 წელს მოხდა გაერთიანება საჰამ გრუპთან, ეს იყო მრავალწლიანი ურთიერთობა ქონდა და პარტნიორობა ქონდა არვატო ბერტელსმან საჰამთან, მოხდა გაერთიანება და 2019 წელს იანვარში გამოვაცხადეთ ახალი ბრენდის სახელი, მეიჯერელი. მივიღეთ ბრენდბუქი, რომელიც იყო ძალიან ფერადი, ვერ ხვდებოდეთ რა ფერებია ჩვენი კორპორატიული ფერები, მაგრამ იყო ძალიან ფერი, ნებისმიერი ფერი, ანუ ყველა ფერი არის ჩვენი ბრენდი. და ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო, მაგრამ მინდა გავამახვილო ყურადღება პანდემიის გამოცდილებაზე. ეს ალბათ ყველასთვის ნაცნობი თემაა, ხო და ყველამ გამოვიარეთ ეს ეტაპი. ფაქტიურად ერთ ღამეში, ანუ 21 მარტია და ვერაფერს ვერ ვაკეთებთ, უნდა დავხუროთ ოფისი, უნდა გავუშვათ 1200 თანამშრომელი. ვერაფერს ვერ გავხდით ჩვენ დამკვეთთან, რომელიც არის ძალიან დიდი ელექტრონული კომერციის პორტალი. და მოულოდნელად, ნუ მე არ მჯეროდა სიმართლე გითხრათ, მოულოდნელად დამკვეთი გვეუბნება, რომ კი, გააძლევთ უფლებას, გააგრძელეთ მუშაობა სახლიდან. ეს არ ვიცი, რომ თითქოს რაღაცა ის მოხდა. გასკდა ბომბი და ერთ ღამეში და სახში გაშვება რას გულისხმობს, ხო, დეინსტალაციას ყველა კომპიუტერის სამუშაო სივრცეებიდან, ამის გამოტანას, თანამშრომლებისთვის გადაცემას, გაუთქმელობის ხელშეკრულებების დადებას, გაცნობას თანამშრომლებისთვის, ამ 1200 თანამშრომლისთვის ტრანსპორტირების ორგანიზებას, რომ ეს ყველაფერი მივიდეს სახლამდე და შემდგომში, როდესაც მივა თანამშრომელი სახში და ურეკავს გაგას და ნიკას და არ ვიცი ემრეს, რომ ისინი უხსნია, თუ როგორ უნდა მოხდეს ამის ინსტალაცია, რომ კვლავ შევძლოთ მუშაობა და ამ სერვისის გაწევა. ეს იყო გამართლება, ძალიან დიდი გამართლება, მაგრამ ვიტყოდი, რომ ეს იყო განპირობებული იმით, რომ გაგამ, მერიკომ, მორისმა აჩვენეს ამ კომპანიას, რომ ჩვენი ნდობა შეიძლება, ხო? და მიუხედავად იმისა, რომ არ ვართ დაცულ სამუშაო სივრცეში, ჩვენ შეგვიძლია, რომ სახლიდანაც გავაგრძელოთ მუშაობა. მეორე დარტყმა იყო პანდემიის დროს, ჩვენი ორი დიდი დამკვეთი წარმოადგენს ტურიზმის სფეროს. და იცით, ხო, რა სირთულეების წინაშე იდგა ტურიზმის სფერო იმ ეტაპზე და ისევ 200-მდე თანამშრომელი. ანუ e-commerce-ია გაუშვით სახში, ტურიზმის სფეროში მომუშავე თანამშრომლები. Round of knat. და ისევ გამართლება. ვიღებ ძალიან დიდ შეკვეთას. გლობალური ბრენდისგან, აი ამერიკოზე რომ მოგიყევით, ხო, კონტენტის მოდერაცია, აი ამ მიმართულებით ვიღებ ძალიან დიდ დაკვეთას. აღარ მახსოვს ციფრი, მეიჯერელის მასშტაბით ეს იყო 3000 კაცზე, მე მგონი საუბარი. საქართველოში ავიღეთ ჩვენ თავს რომ ავიყვანით 300-400, ხო, თანამშრომელს ძალიან მოკლე ვადით და ერთი დათქმით. 2, მაქსიმუმ 3 თვე.
როგორ როგორ უნდა ავიყვანოთ, როგორ უნდა დავაინტერესოთ, უნდა მოუყვეთ, რომ არის საშინელი კონტენტი, რომ ძალიან რუტინული საქმე, დღეში ძალიან ბევრი ვიდეო, ძალიან ბევრი ტექსტი და 2-3 თვე. მაგრამ უკვე დაუპირდით, ხო, კომიტმენტ. უკვე ავიღეთ, უკან დასახევი გზა აღარ არის. უნდა დავიწყოთ. და პირველი რაც გავაკეთეთ, აი ეს ადამიანები, რომლებიც იყვნენ ტურიზმის სფეროში დასაქმებულები, დავიწყეთ მათთან კომუნიკაცია და ნელ-ნელა გადმოყვანა ამ SMA-ში, social media application. ესე დავარქვით კოდური სახელი, იმიტომ რომ სამწუხაროდ სახელს ვერ ვამშყავნებ. გამოწვევებზე ვისაუბრებ. Ну, გვაქვს ჩვენს გამოწვევები, რა თქმა უნდა, და ერთი გამოწვევა მინდა აღწერო განსაკუთრებით. ეს არის სამუშაო სპეციფიკა. ანუ სად მუშაობს ეს 2009 თანამშრომელი. აი წარმოვიდგინოთ, რომ აი პატა. იწყებ მუშაობას კომპანიაში, შენი პირველი დღეა. და მოდიხარ, გაცნობ სამუშაო სივრცეს, აი ეს არის შენი სამუშაო სივრცე პატა. ეს არის სამზარეულო. ეს არის ეგრეთ წოდებული game zone. აქ შეგიძლია შესვენების დროს შეხვიდე PlayStation-ი გიყვარს, PlayStation. ხანდა. კარგია. შეგიძლია გაერთო და მაგიდის შოკბურთი. კარგია. Perfect. ეს არის სამუშაო სივრცე პატა. და ეს მაგიდის ჩოგბურთის? არა, არა. მივდივართ ახლა კორიდორით, გავდივართ სამუშაო სივრცეში და ეს არის შენი ბეჯი. ჰა. მხოლოდ ამ ბეჯით შეძლებ აქ შესვლას. სახში თუ დაგრჩა, უნდა დაბრუნდე. მეგობარს არ თხოვო, არა, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული შედეგები შეიძლება მოყვას ამას ორივესთვის. აჰა. ოკეი. პატა, ეს არის შენი კარადა. აქ უნდა დატოვა ყველა შენი ნივთი. ჩანთა, ბლოკნოტი და რაც ყველაზე მთავარია. Smartphone. Телефон. კარგი რა. როცა შეხვალ შიგნით პატა, დაგხვდება ბევრი ტემპლეითები, ბევრი პროცესები, რომელსაც უნდა მიყვე, მზედ მიწევნით, გადახვევა არ შეიძლება. შენი ზარები ჩაიწერება. ხარისხის გამოჯობესების მიზნით. ოჰო. და მოგისმენთ ხოლმე. ოჰო. ხო, მაგრამ ასე ცუდადაც არ არის საქმე. აჰა. ჩვენი თანამშრომლების 90%-ზე მეტი არის 35 წლამდე. და 1100 თანამშრომელი არის ეგრეთ წოდებული ზეტი. 1100 ადამიანი არის ჩვენი ზეტი. და ამბობენ, რომ ჩვენი თანამშრომლები ასევე არიან ჩვენი პრომოუტერები. ანუ მოწონთ რაღაცები, ასე პატა მგონია, რომ შეიძლება მოგეწონოს. მე მგონი კი, ამ შტორმებს გადავაგორებთ. ოკეი, ძალიან მომწონს ამოთქვა, non vanilla sky, ხო, კომუნიკაცია. ისე პანდემიას დავუბრუნდები, როდესაც დავუბრუნდით ოფისში, ნუ ხანდახან მივდიოდით ხოლმე და ეს სიცარიელე საშინელება იყო, გახსოვთ, ხო, ეს რაღაცა მიტოვებული ოფისები და სამუშაო სივრცეები, არავინ არ არის სამზარეულოში, game zone-ში სიცილი არის, ჩარაზულია, ჩაკეტილია. და ვიფიქრეთ, სად არის თანამშრომლები? ვიცით, რომ მუშაობენ, ანუ რაღაცა კეთდება საქმე, გრძელდება. გვაქვს შეხვედრები, რა თქმა უნდა, HR team-თან ისტერიულად ყოველდღიურად 10 საათზე ხვდებით ერთმანეთს და მაგრამ ვერ ხედავთ, ხო, დანარჩენ ორგანიზაციას. და ვიფიქრეთ, რომ აი რა შეგვიძლია გავაკეთოთ და აგვისტოში, 2020 წლის აგვისტოში მოვაწყოთ პირველი ეგრეთ წოდებული skip level meeting-ი. ანუ skip level განმოტოვებით რამოდენიმე დონის მე და აღმასრულებელი დირექტორი ხვდებოდით თანამშრომლებს. პირველი შეხვედრა იყო ესეთი ტიპის, რომ როგორ ხართ, რა შვებით, რაღაცები მოვუყევით, იმიტომ რომ ვიცოდეთ, რომ რაღაც გაურკვევლობაშია ეს ხალხი, რაღაცა ინფორმაცია მივაწოდოთ. და უკვე 2 წელია, ყოველ კვირა გვაქვს ესეთი შეხვედრა. თანამშრომლებთან ზოგ შეხვედრას 10 თანამშრომელი ესწრება, ზოგ შეხვედრაზე არის 100 თანამშრომელი. ძალიან ზოგიერთ ძალიან საქმიანია ეს შეხვედრები. და რაღაცა ინიციატივები მოდის, გაუმჯობესების გზები, ზოგი არის
ძალიან ნეგატიური, ხანდახან შეიძლება რაღაც ესეთი შენიშნა მოგცენ თანამშრომლებმა და რა თქმა უნდა, შეხვედრის მერე ვუზიარებთ ამ გამოცდილებას თვითონ ამ ბიზნესების გუნდების მენეჯერებს, რომ ერთად ვიპოვოთ გადაჭრის გზები, რა თქმა უნდა, რაღაცებზე გვაქვს პასუხი, რაღაცებს ვერ ვცვლით, როგორც ყველა კომპანიაში, ყველაზე მეტად მაშინებს შეხვედრა, როდესაც სიჩუმეა. აი, როდესაც სიჩუმეა, ამ შეხვედრის მერე სერიოზული ჩაჯდომა გვაქვს ხოლმე თვითონ ბიზნესის მესვეურებთან. კიდევ რა მინდოდა რომ მომეყოლა? გითხარით, რომ პრომოუტერები არიან, თქო, ჩვენი თანამშრომლები. ENPS-ი ალბათ გეცნობათ, ხო? Employee Net Promoter Score. აქ იყო საუბარი MPS-ზე, რომელიც ასევე Net Promoter Score-ია, მაგრამ როგორც წესი მომხმარებლის იყო 72, 57-ია ჩვენი ENPS-ი ბოლო გამოკვლევის შედეგად. როგორ ფიქრობთ? კარგია? ცუდია? Ну, албат итყვეთ, ხა ცუდი რო ყოფილიყო? Албат ამ слайдზე არ იქნებოდა. კი ბატონო, აი პატარა განმარტებას გავაკეთებ. ENPS-ი 57 ნიშნავს იმას, რომ კითხვაზე გაუწევ თუ არა რეკომენდაციას მეიჯერელს, როგორც კარგ დამსაქმებელს, 68%-მა სკალაზე 1-დან 10-მდე უპასუხა, რომ ალბათობა იმისა, რომ გავუწევ, არის 8-9, 68%-მა 80%-მა თქვა, რომ ალბათობა არის 7-8 და 14-მა თქვა, რომ უფრო ნაკლები, 7-ზე ნაკლები. ანუ არც თუ ისე ცუდი სკორია. ანუ ჩვენი თანამშრომლები უწევენ რეკომენდაციას კომპანიას და პრინციპში აი აქ არის ეს ფორმულა, ხო, ამ ENPS-ის დათვლით მოცემული. 0-დან ზემოთ ყველაფერი არის good. ჩვენი ინდუსტრიის average არის სადღაც ალბათ 30-დან, 35-დან. ჩვენ ვართ average-ზე ცოტა ზემოთ და ეს არ არის ცუდი მაჩვენებელი, მაგრამ რა თქმა უნდა გვინდა რომ უკეთესი იყოს. ამისთვის რაღაც ეტაპზე მოვახდინეთ რაღაც პროცესების რეორგანიზაცია და შექმნით ესეთი პოზიცია, როგორც არის HR ბიზნეს პარტნიორი. ეს არის ადამიანი, რომ მას შემდეგ, როდესაც თქვა პატა გაიცნობს recruitment teams, გაივლის ხელშეკრულების ხელმოწერის პროცესს, ადმინისტრაციას, HR ადმინისტრაციასთან გაეცნობა კომპანიის სპეციფიკას. მე უკვე მოდის აი ამ სლაიდზე ყავს ეს თანამშრომელი, აქაც არის დღეს ნინუცა და მიყავს პატა მოკლედ სამუშაო სივრცეში. ძალიან კარგად იცის იმ სირთულეების შესახებ, რაც მას შეიძლება შეხვდეს სამუშაო პროცესში, იმიტომ რომ ესე მანაც დაიწყო, როგორც კლიენტთა მომსახურების წარმომადგენელმა, იცის ბიზნესის სპეციფიკა, იქიდან გამომდინარე, რომ ესწრება შეხვედრებს მენეჯმენტის გუნდთან და ასე ვთქვათ, არის კარგი დამხმარე თანამშრომლისთვის ამ ინტეგრაციის პროცესში და ნუ შემდგომაც, რა თქმა უნდა. როდესაც ასევე პანდემია დაგვატყავს და გადავწყვიტეთ, რომ გავაკეთოთ კონტენტის მოდერაცია, გახსოვთ, ხო, რამდენად რთულია ეს პროცესი. დამავიწყდა, მე თქვა, რომ 800 თანამშრომელია ახლა რომ საქართველოში, ვინც აკეთებს კონტენტის მოდერაციას. და ძალიან რთული საქმეა მართლა. და არ ვიცოდით რა უნდა გაგვეკეთებინა, ნელ-ნელა ეს პროცესები დავალაგეთ და შევქმნით ესეთი პროგრამა wellness-ი, resilience-ი. ამ პროგრამის კოორდინატორიც აქ არის, ესწრება დღეს ამ შეხვედრას. ეს არის სხვადასხვა კოუჩინგური ტიპის საკონსულტაციო შეხვედრები, თანამშრომლები ხვდებიან ფსიქოთერაპევტეს, ეს შეიძლება იყოს ინდივიდუალური შეხვედრები, აუცილებელია ჯგუფურ შეხვედრებზე დასწრება და სხვადასხვა wellness-ის ასევე ინიციატივები გვაქვს, როგორც არის იოგა, როგორც არის სხვადასხვა აქტივობები, ჰაიკინგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ну, რა თქმა უნდა, ბევრი აქტივობა. კი. კი ბატონო, ეს თანამშრომლები ალბათ გახსოვთ, ყველანი არიან ჩვენი გუნდის წევრები. ყველამ დაიწყო რაღაც ეტაპზე კლიენტთა მომსახურების წარმომადგენლის პოზიციიდან და ეხლა არიან რეგიონალურ და გლობალურ თიმებში. და ფაქტიურად მეიჯერელში საქართველო მოიაზრება როგორც ტალანტების ჰაბი. ვასრულებ. და პატა სამწუხაროდ ფორმულა არ მაქვს. მაგრამ ძალიან ღრმად მწამს. ძალიანაც კარგი თუ არ გაქვს ფორმულა თეა. მეც და
მენეჯმენტის გუნდს ისტორიები გაქვთ. ისტორიები მაქვს და მჯერა რომ გუნდი რომელიც არის შეყვარებული საქმეზე, რომელიც არის მოტივირებული და ლოიალური პროცესები, რომელსაც ყოველთვის ვუყურებთ და ვცვლით ყოველდღიურად და კულტურა რომელთან ცხოვრობთ, ხო? ანუ ეს ნდობა, პატივისცემა, ურთიერთპატივისცემა, გამბედაობა და კომუნიკაცია რაც თავარი, რასაც კრავს HR-ი როგორც ბიზნესის პარტნიორი. ალბათ დაგეხმარებათ იმაში რომ მიაღწიოთ წარმატებას. დაგვეხმარება უბრალოდ. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, თეა. მადლობა.